დავუბრუნდი თისა პირდაპირ ეთერში ძალიან საინტერესო სტუმრები შემოგვიესწრნენ, ასევე საინტერესო თემით. დინა პოპიაშვილი კურატორი და ლევან ჭოღოშვილი მხატვარი, მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მომძანებისთვის. ძალიან კარგი სიახლე გვაქვს საგანმანათლებლო თავისუფალი უნივერსიტეტის ახალ ინიციატივაზე. ახალი სკოლა, რომელიც არის ვიზუალური ხელოვნების და დიზაინის სკოლა, ახლახანს გაიხსნა, ძალიან კარგი სიახლეა საგანმანათლებლო სფეროში ზოგადად და პირველი მისაღები გამოცდები გექნება თუ სწორედ წელს, ხო? პირველი ნაკადი. ამჟამად მიმდინარეობს. და სტუდენტებს საშუალება ეძლევათ, როგორც ვიცით, რომ ონლაინ ატვირთონ თავიანთი პორტფოლიო. ხო, ეს არის სიახლე ნამდვილად. უცხო ცოტა ჩვენთვისაც, მაშინ სიახლით დავიწყოთ საუბარი და მერე სკოლის შესახებაც მოგვიყვით. ზოგადად ვიტყვი, რომ სკოლის პროგრამა და საერთოდ სკოლა ჩამოყალიბდა, ჩვენ მაგალითი ავიღეთ კარნეგი მელონის ინსტიტუტიდან და როდალენ სკულ ოფ დიზაინ ამერიკული ორი ესეთი ცნობილი სკოლიდან. ნუ იმათ პროგრამა მათი პროგრამის მიხედვით შევადგენთ. ახლა საერთოდ ზოგადად დასავლეთ ევროპაშიც და ამერიკაშიც მიღება ხდება სტუდენტის პორტფოლიოთი და არა თქვათ რაიმე ნამუშევრის შესრულებით ადგილზე. ამიტომ ჩვენ უნდა გვაინტერესებდა იგივე მეთოდით თქვათ მიღება და ამიტომ თხოვეთ რომ სტუდენტებს მოთხოვნა არის ესეთი, მიღება ხდება რა თქმა უნდა შემოქმედებითი ტურით და ერთიანი ეროვნული გამოცდები. და ახლა მიმდინარეობს ეს ერთიანი შემოქმედებითი ტური, რომელიც ასგულისხმობს, რომ ბევრი სტუდენტი არის უკვე დაინტერესებული. დიახ, ჩვენ ვიღებთ მხოლოდ 30-ც და კი საკმაოდ რაოდენობა სტუდენტების არის დაინტერესებული. ანუ კონკურენციაც იქნება შესაბამისად, იმიტომ რომ ადგილების რაოდენობა შეზღუდული. კი, მაგრამ დაგითხრათ, რომ მე მაგალითად ნაწილი სტუდენტები ჩვენ უკვე გავესაუბრეთ და არის ძალიან ამაყი და კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ იმდაც საინტერესო სტუდენტები მოვიდნენ. ანუ მათ უკვე ატვირთეს პორტფოლიოები, პორტფოლიოების ატვირთვის შემდეგ ისინი ფასდებიან ამ ატვირთული პორტფოლიოებით. აი ბატონ ლევან ჭოღოშვილის ერთ-ერთი მომავალი პროფესორია ჩვენი უნივერსიტეტის და მონაწილეობდა სიღებდა კომისიაშიც. და მე რო ჩვენ ვიბარებთ ანუ პირველი შეფასება სტუდენტის აბიტურიენტის ხდება ამ პორტფოლიოთი რომ სათვის გამოაგზავნეს ონლაინ საშუალებით. ორ ნაწილიანი, ანუ პორტფოლიოს ფასდება ცალკე და შემდეგ გასაუბრებაზე სტუდენტები თავიანთ ნამუშევარს აბიტურიენტი უკაც რაღაც მოიტანენ თავიანთ ნამუშევრებს და აკეთებენ იმის პრეზენტაციას და იმისთვის რომ გადავამოწოთ აუთენტურობა ამ პორტფოლიოს ჩვენ ვაძლევთ ეს შემოქმედებით დავალებას რომელიც არ არის არ ფასდება იმას ნიშნავს არც უბრალოდ ვადარებთ რამდენად ეს პორტფოლიო შეესაბამება საჭირო იყო მსგავსი მიდგომის დანერგვა საგანმანათლებლო სისტემაში, ანუ რეალურად უფრო გამარტივებულია სტუდენტისთვისაც უფრო მოსახერხებელია. ასე მდგომარეობს. ამის საჭირო იმაში რომ გამარტივებული. საქმე იმაშია რომ მე პირადად მიმაჩნია რომ წინასწარ ვერ ეტყვი როგორი მხატვარი იქნება მომავალში ახალგაზრდა ადამიანი. იმიტომ რომ შეიძლება იყოს, ну, ცნობილია, ხა, ტრივიალური ამბებია, ეინშტეინი თავის დროს ჩაიჭრა, კიდე ბევრი ცნობილი ადამიანი. ეს სტუდენტი, რომელიც შეიძლება იყოს მორიდებული, შეიძლება რაღაც აწუხებდეს, შეიძლება გვიან გამოავლინოს თავისი ნიჭი. არ არის სწორი, რომ ასე ვთქვათ, მას გზა გადაუღობო და შეუშალო ხელი. ამიტომ ეს გამარტივება ერთის მხრივ გამარტივება ნამდვილად საჭიროა და ეს მექანიკური ხატვა რომელიც აი ჩემ დროსაც იყო რომელიც შეეძლო ყველას ესწავლა და რაღაც ბედზე იყო დამოკიდებული მე როგორც წესი გამოცდებზე ყველა გამოცდას თავისი რაღაც შეხედულება აქვს ზოგს ერთი მოწონს ზოგს ესე ხდება იმიტომ რომ ზუსტი კრიტერიუმი მაინც არ არსებობს ხატვაში ამიტომ გამარტივება საჭიროა. როდესაც ჩვენთან მოდის მომავალი სტუდენტი, მოდიოდა ამ გამოცდებზე, ჯერთი ჩვენ უბრალოდ მას ნახეთ უბრალოდ წინასწარაც ჰქონდა შეხვედრები, მე ნახეთ რას აკეთებს თან, რას აკეთებს არა მარტო ისე რომ აი მასწავლებელთან რა დაამუშავა და ასე ვთქვათ, რაღაც ერთი ისწავლა, რაღაც ერთი ხელწერით ხატვა და მეტი არაფერი. არა, ჩვენ უყურებდით ისეთ ნამუშევრებსაც, რომელსაც ის თავისუფლად აკეთებდა, ბავშვობაში შეიძლება ხატავდა, ზოგადად წარმოიდგინე რომ შექმნოდა და უფრო მეტად სწორედ ამასაც ვაფასებდით. დედათ არ გვაინტერესებდა რამდენად ისწავლა მან აი ბოლო წელს უცბად რაღაც გამალებით ეს ხატვა.
შემდეგ უკვე პირადად ვესაუბრებოდით, დავალებას ვაძლევდით მის ფანტაზიას, მის ცოდნას, რაღაცა ნიჩს ყოველნაირად ხელს უწყობდით და სიმართლე რომ გითხრათ, შეგნებულად მაღალ ნიშნებსაც უწერდით, იმიტომ რომ სწორედ არ დაგვეფრთხო, არ წამატებული ხო ეს არ ყოფილიყო რომ რომელიღაცა ნიჭიერი ბავშვი რომელიც იმ რაღაც ვთქვათ, რაღაცის გამო რაღაცა შეეშალა, არ დარჩენილიყო უნივერსიტეტის გარეთ. ესეც პირადად ჩემი შეხედულება. ასე რომ და თანაც ეს უფრო ახლოა იმ მიდგომასთან, რომელიც არის დღეს მთელ სოფლიოში. ხო, ანუ აპროპირებული მეთოდი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მთელ სოფლიოში ასეა, იმიტომ რომ იქაც ასე ფიქრობენ აერად. ასე ჯამა. ხო, ბატონო, რა რაღაცის დამატება მინდა და უბრალოდ რახან ლევანმა თქვა, უბრალოდ გასაუბრებაზე რატომ არის კიდე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ხანდახან არის, ოდესაც ნამუშევარის ერთია, მაგრამ ოდესაც აბიტურიენტს საშუალება ეძლევა თავის პრეზენტაცია გააკეთოს. მე შეიძლება ძალიან ბევრ ამას ხედავ. იმიტომ რომ ხშირად მაინც, იმიტომ რომ ეს ახალი სკოლა არის, ასე ვთქვათ, ახალი უნივერსიტეტის ახალი ფაკულტეტია, სკოლას ის ყველა ფაკულტეტი თავის ყველა უნივერსიტეტის სკოლები ქვია, მაგრამ მაინც ელოდნენ რომ უფრო მეტ აკადემიურობას ვითხოვდით ჩვენ ნახატისგან. ამიტომ განსაკუთრებით რამდენიმე აბიტურიენტმა მოიტანა ვთქვათ ისეთი ნამუშევარი ვთქვათ გარდა იმისა, რასაც ვითხოვდით, სადაც გამოჩნდა მათი აზროვნება, მაგალითად ერთ-ერთი მათგანი აკეთებს რაღაც სტრიტ ასე მოიტანა ძალიან საინტერესო ნამუშევარი, მაგრამ ეს არ ატვირთა, იმიტომ რომ არ ჩათვალა რომ ჩვენ შეიძლება ესეთი რამე დაგვინტერესებს. აი ამ შემთხვევაში, როდესაც ნახავ რომ მას გაცილებით უფრო ფართო დიაპაზონი აქვს რაღაცის, რაც შეიძლება შემოგთავაზოს, აი მაშინ იყო რომ შენ მართლა სურვილი გიჩნდება, რომ აი რამდენად საინტერესოა ეს ადამიანი და რამდენად გინდა რომ თქვათ მან ისწავლოს, იმიტომ რომ მას ეგონა რომ ჩვენ რაღაც გარკვეულ მაინც რაღაც ისეთი მოლოდინია. თქონდა ეს პირველი წელია და შემდეგ წელს უფრო თავად სასწავლო პროცესზე რომ გადავიდეთ, რით იქნება გამორჩეული ეს სკოლა? განსაკუთრებული, იმიტომ რომ აი აქვე დავამატებ საკოს კითხვას, რის მიხედვით შეირჩა ის სკოლები, ანუ რომლის მოდელზეც გაკეთდა თქვენი სკოლა, რა იყო ეს პრიორიტეტი? ძალიან კარგი შეკითხვა. იმიტომ რომ რადგან ეს არის ვიზუალური ხელოვნების და დიზაინის სკოლა, ჩვენ საერთოდ იმიტომ ესეთი პროგრამა არის, რა თქმა უნდა, ხელოვნების ბაკალავრი და ექნება თქვა დიზაინის ბაკალავრის წოდება, ხო, ვინც დაამთავრებს ამ სკოლას. ასე თავარი რაც არის ესე ვთქვათ, რომ ამ ადამიანებმა ვინც დაამთავრებენ, კონდეთ თავიანთი თავის გამოვლენის, დასაქმების და ასე შემდეგ და ცხოვრებაში ადგილის პოვნის უნარი. ამისთვის რა არის საჭირო? ისინი უნდა იყვნენ პრაქტიკოსები და შესაბამისად ჩვენთვის ერთ-ერთი პირველი კრიტერიუმი იყო, რომ თავის საქმეში წარმატებულმა პრაქტიკოსმა, ხელოვანებმა ასწავლონ მათ და დიზაინერებმაც. იმიტომ რომ ეს განსაკუთრებით მე მგონი მნიშვნელოვანია დიზაინშიც, იმიტომ რომ ეს არ უნდა იყოს თქო რაღაცა დიზაინერი მხოლოდ თქო სახელოსნოს ჩაკეტილი ხელოვანი არ არის, მას უნდა ჰქონდეს კავშირი ინდუსტრიასთანაც და დიზაინერი პრინციპში დღევანდელ დღეს ყველა დაწესებულებას სჭირდება, ხო? და ეს დიზაინი, ანუ ფართო გაგებით დიზაინი ეგულისხმება ამაში? არა, რა თქმა უნდა, არა, იმიტომ დიზაინს ვთქვათ არის ჩვენი. თუ როგორ ხდება და როგორ ხდება არის, მაგრამ მოდი ესე ვთქვათ, რომ ვთქვათ ესეთი ტრადიციული დაყოფა ყოველ შემთხვევაში აქამდე ჩვენთანაც არსებობდა, რომ არის რაღაც სპეციალობები. ყველაფერი ძალიან ინტერდისციპლინარულია დღევანდელ დღეს, ვთქვათ კომუნიკაციის დიზაინში შედის ყველა ბევრი დიზაინი, ვთქვათ შედის ვებ დიზაინი, შედის ვთქვათ ის დიზაინს ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ეს აერთიანებს ძალიან ბევრ რაღაცას. ის ადამიანი, რომელიც თქო კომუნიკაციის დიზაინი იცის, მან უნდა იცოდეს თქო ბიზნესენაც, მარკეტინგიც და შემდეგ ამის ვიზუალურად გადათარგმნას. ანუ ძალიან ბევრ რაღაცას მოიცავს ეს ესეთი დიზაინი და რა თქმა უნდა, გვექნება თქო ინტერიერის დიზაინი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო. მაგრამ დაუბრუნდები თქვენ შეკითხვას, რითი არის განსხვავებული? განსხვავებული არის იმით, რომ ჩვენს გვაქვს ძალიან კარგი სივრცე. სადაც და საერთოდ ეს ბლოკი, სადაც ისწავლება სადაც ვიზუალური ხელოვნების და დიზაინის სკოლა და იქნება სტუდიური სწავლება. და რას ნიშნავს ეს სტუდიური სწავლება? მაგრამ ცათითაოდ მიუხედავად იმისა, რომ ეს საბაკალავრო პროგრამა, ყველა სტუდენტს ექნება თავისი სივრცე, სადაც მათ ექნებათ მუშაობის უფლება. ეს არ ნიშნავს სახელოსნო სივრცე, მაგრამ თქვათ ერთ დიდ სახელოსნოში ყველას აქვს თავისი ადგილი. ანუ პირველ კურსზე მაგალითად მათ აქვს ძალიან ბევრი ზოგადად საგამანთლო საგნები, რომლებიც მათ უნდა ისწავლონ, თქვათ აქვთ ხატვის სტუდია. მაგრამ ნებისმიერ დროს მათ შეიძლება ეს იმათი სივრცეა, მათი სახე, მეტად დღევანდელ დღეს საქართველოს მხატვრობისთვის ყველაზე ძნელი ახალგაზრდა მხატვრობისთვის არის სახელოსნო სივრცე. კი, და ხომ ამაყო საუბრობენ აი სახელოსნო. და ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. ანუ ზოგი მათგანი თქვა თავის დედის რაღაც უთხეში ასე შემდეგ. ჩვენ გვინდა რომ ჩვენ თავაზობთ იმათ, რომ ჩვენ სტუდენტებს ექნებათ სივრცე, სადაც მათ ნებისმიერ დროს შეიძლება მუშაობა, თქვა. აი ეს სტუდიური სისტემაც, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია და კიდევ ის რომ ჩვენ გვინდა რომ მათ ისწავლონ თავიანთი თავის პრეზენტაციას, რას ნიშნავს? თქვა დღევანდელ დღეს ესეთი განვითარებული ესეთი ინფრასტრუქტურა არ არის მაინც საქართველოში და ჩამოყალიბებული რომ იყოს გალერეების სისტემა, მიუხედავად არის ბევრი გალერეა, ან კურატორების, ან მუზეუმი, რომელიც
მხატვარს და კარიერის განვითარებაში დაეხმარებიან. ჩვენ ისეთი მოდელი არის, რომ სტუდენტებს უნდა შეეძლოთ მაქსიმალურად თავიანთი თავის ყველა ამ როლის ასე ვთქვათ შეთავსება. ან იმიტომ რომ ჩვენი კონტაქტებით ეს იქნება პედაგოგების, მათი პროფესორების კონტაქტები, ჩემი პირადი კონტაქტები, ისინი მათ რაც შეიძლება მეტი ასე ვთქვათ წვდომა ექნებათ თანამედროვე ადეკვატურ სამყაროსთან. სპეციფიკა სწავლის და თვითონ მხატვრის საკუთარი თავის ძიების პროცესი, ასე ვქვია, ისეთივე კლასიკური და ისეთ დოგმატებზე იქნება, როგორც არის სამხატვრო აკადემიაში, თუ თქვენთან იქნება რაღაც სპეციფიკური. ამ შემთხვევაში იქნება ორივე, ერთიც და მეორეც. არ შეიძლება თანამედროვე მხატვარი, რაც არ უნდა თავისუფალი იყოს და ასე რაღაც უნდა აკეთებდეს, ეს ბუნებრივი ასე უნდა იყოს, ყოველთვის უნდა ებრძოდეს წინა თაობას, რაღაც ახალს ქმნიდეს, სხვანაირად შემოქმედება არ იქნება, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენთან მე ყოველ შემთხვევაში ვეცდები, რომ ეს ტრადიციული, ასეც ეძახიან, ანუ ისტორია ხელოვნების და თუნდაც ფერწერის ხატვის გზა გაიაროს. რაც აუცილებელია. აუცილებელია, ყველა უცხოურ სასწავლებლებშიც ასეა. საკმაოდ მკაცრად ზოგან და ორივე უნდა იყოს. არ შეიძლება საერთოდ უნდა იყოს ბალანსი და არ შეიძლება ადამიანი ან მარტო რაღაცა ძველი ასწავლო, მოწყვიტო საერთოდ კავშირს. სრული თავისუფლება და ასრული თავისუფლება მიცემა და არაფერი არ ასწავლო და არაფერი არ ცოდეს. სხვა შორის საქართველოსთვის ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი, იმიტომ რომ ძალიან ძველი ტრადიცია გვაქვს ჩვენ ფერწერის, არქიტექტურის და საერთოდ ქრისტიანული და წინა ქრისტიანული ხელოვნებისაც. მეორეს ხრივ, იმიტომ რომ თვითონ ქართული ავანგარდიზმი და ქართული ავანგარდი და ქართულ ავანგარდისტებს, როგორებიც იყვნენ, თქვაც დანევიჩ, გუდიაშვილი და ასე შემდეგ, მათ განსხვავებით სხვა ავანგარდ, სხვა ქვეყნის, ასე ვთქვათ, რადიკალი ავანგარდისტებისგან, ყოველთვის ახასიათებდათ სწრაფვა თავისი სამშობლოს ისტორიიდან გამომდინარე, როგორი რადიკალური არ უნდა ყოფილიყო, თქვათ ილიას დანევიჩი, რომელიც იყო დადაისტის შემქმნელი, დადაიზმამდე და ასე შემდეგ. ის გადიოდა 16 აყაიშვილთან ერთად და აკეთებდა თქვათ ანკლაჯეთის ძეგლების ჩანახატებს. ეს სრულიად გამურიცხულია, გაეკეთებინა რომელიმე თქვათ სხვა ქვეყნის ავანგარდის. ანუ ეს არ შეიძლება საქართველოში. მე მაგალითად ვაპირებ, რომ გარდა კლასიკური ხელოვნებისა, ასე ვთქვათ, აკადემიური ხატვისა და ფერწერისა, აუცილებლად ძველი ქრისტიანული წესი ხატვის, როგორც ფილოსოფია, ასევე პრაქტიკა, ასევე საღებავების თვით დამზადება და მერე ეს ყველაფერი უნდა იცოდეს. მეტად საქართველოში არ შეიძლება ეს არ იცოდეს ქართულმა მხატვარმა, როცა ამოდენა ტრადიცია ქრისტიანული ფრესკის და თან ასეთი მაღალი ხელოვნების. და ეს რა თქმა უნდა იყოს შერწყმული და შეხამებული, აი მართლაც ყველაზე თანამედროვე. ამიტომაც თქვა ჩვენთან რამდენადაც შევძელით, უცხოელი პროფესორიც ყავს. ყავს, ასე ვთქვა, უცხოელი, შეიძლება დაუძახოთ თეაგუეტაძეს, იმიტომ რომ მან მართალიასაც თბილისშიც ისწავლა, მაგრამ დაამთავრა შემდეგ დუსელდორფის ცნობილი აკადემია, არის ძალიან წარმატებული მხატვარი. ისა უცხოეთში ეხლაც მონაწილეობს ძალიან ცნობილ ბაზელის გამოფენაში და ისიც ასე ვთქვათ უცხოელია. ანუ ადამიანია, რომელმაც იცის უცხოეთში რა ხდება. თვითონ ჩვენი სტუდენტები, მე მიმაჩნია, რომ აუცილებლად უნდა გარდა კონტაქტებისა თვითონაც წავიდნენ უცხოეთში, აუცილებლად წავლენ კიდევაც. ექნება ჩემი ხოლმე სტუდენტებს. ექნება თქვა თქვენი სკოლა დამხმარე საშუალება, ასე ვთქვათ, რომ თანამონაწილე მაინც. კი, თან უნივერსიტეტს აქვს ძალიან ბევრი, თვითონ უნივერსიტეტს აქვს ძალიან ბევრი კავშირები უცხოურ უნივერსიტეტებთან და ბუნებრივია ჩვენც, იმიტომ რომ ჩვენ თავიდანვე აი გაცნობიტი პერიოდი, მანამ ვაცნობდი სკოლას, იმ დროსაც კი ვთქვათ, ჩვენ ყავდა ბერლინელი გალერისტი მიკი შუბერტი, რომელსაც ერთ-ერთი გაცნობიტი ის ჩაატარა, ვთქვათ, რამდენიმე უცხოელმა, ვთქვათ, გაბრიელა ფონ ჰაბსბურგმა ჩაატარა ვორქშოპი. ანუ ეს უცხოელი ხელოვანები, რომლებიც მოღვაწეობენ მე იქ, ვთქვათ, იქნება ეს გერმანიაში, იქნება თუ ამერიკაში, ისინი უკვე არიან სკოლასთან, ასე ვთქვათ, დაკავშირებული და ჩვენ, რა თქმა უნდა, ყოველდღიურად მათი საშუალებით და ყველა ინდივიდუალური სტუდენტის ინტერესია მე უკვე დამოკიდებული ვის
დაინტერესებს და ვინ იქნება თქვა ამაზე? გამოცდაზეც კი ყავდა უცხოელი, რომელიც ახლა რედაქტორია ბერლინის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სახელოვნებო ჟურნალის. ექსტეცურ კონსტის რედაქტორი. Და შოქრშუალედია, ნაფა. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ეს უნდა ხდები, რომ ძალიან საინტერესო სტუდენტების წლები ელოდებათ გვიანია სამწუხაროდ შემთხვევაში. ფოტოს შორის არ ვერ ვიტყოდი რომ გვიანი, არასდროს არ არის გვიანი. მაგრამ ვქცევი რომ ძალიან სასიამოვნო სტუდენტობის წლები ელოდებათ წინ სტუდენტებს, რომლებიც მოხვდებიან თქვენ თქვენ წერლობა და მხატვრობა ისეთი, ნუ გვიან არასდროს არ არის. კი, რეკომენდირებულია ნამდვილად. ყველას შეუძლია. ყოველ შემთხვევაში რაღაც ეს არის მეგონი საოცნებო სივრცე ყველა ახალგაზრდებს. რა ასე ხა მოვისმენთ მეგონი მაგალითად სტუდენტები, რომლებსაც პროტესტი ჰქონდათ პრინციპში ყველაფერი მოყრილი ისი პრობლემაც იყო და არის სამწუხაროდ სამხატვრო აკადემიაში. რა თქმა უნდა, მივესალმები ესეთი სკოლების არსებობას და შექმნას, თუმცა კარგი იქნება, რომ ეს პრობლემები იქაც მოგვარდეს, სადაც არსებობს რეალურად. რა თქმა უნდა, ყველგან უნდა მოგვარდეს და უნდა მოგვარდეს. მაგრამ კარგია, რომ არჩევანი თქვენი თანამედროვე სტანდარტებს რაც არის საზღვარი. ჩვენი არ არის ილიას უნივერსიტეტში არის სახელოვნებო ფაკულტეტი, არის კერძო სასწავლებლები, თანამედროვე ხელოვნების ცენტრი, შესანიშნავი ალტერნატივა. ყველგან ვასწავლიდე თავის დროზე. ყველა ასეთ ხალხთრო აკადემიაშიც, თანამედროვე ცენტრშიც და ასე ვთქვათ, ეს რაც მეტი იქნება და რაც მეტი ასე ვთქვათ, კონკურენცია ყოველთვის ყველგან კარგია. თანსაღია. თანამედროვე უნივერსიტეტი ქმნის თავისუფალ გარემოს ხელოვანებისთვის. თავისუფალ არჩევანს. როგორი სლოგანი იყო? გადასალმებია. რეგიონალური შეგვიძლია პირდაპირ. რეკლამა და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით.